დღემშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით ისევ ხალხ მრავლობაა ჩვენთან სტუდიაში. დღეს ბევრი ვისაუბრეთ რა უნდა ვიკითხოთ და ალბათ წეროს შემდეგ შეემატება წასაკითხი წიგნების რაოდენობას და მოთხრობების რაოდენობას კიდევ ძალიან ბევრი ნაწარმოები. მოკლედ, ვისაც გსურთ რომ წეროთ ამის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა გეძლევათ წელსაც, ძლით ჯიზე არის უკვე სპეციალური გრაფა, სადაც შეხვალთ და რეგისტრაციის შემდეგ მოახერხეთ რომ გააცნოთ თქვენი ახალი ნაწარმოების საზოგადოებას. პირველ ეტაპზე 7 ჟიურის წევრი შეარჩევს ნაწარმოებებს, შემდეგ უკვე ხალხი გადაწყვეტს, ვის გადაეცემა წერო, რომელიც ეხლა ჩვენთან მაგიდაზეა. და ჩვენი სტუმრები არიან მაშა სამადაშვილი, ლიტერატურული კონკურსი წეროს ორგანიზატორი, ქეთი დუმბაძე, კულტურის მინისტრის მრჩეველი, მარი ბექაური, მწერალი, ლიტერატურული კონკურსი წერო 2011 წლის გამარჯვებული, თეა ჯავახიშვილი, GPC-ის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი. შუა დღემშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით. სადაც შენ ხარ, ესე მე რომ წარმოადგენეთ და ლოგიკურია, მაგრამ არა გეკადრება. მოგესალმებით. მეც მე იმასაც დავამატებდი, რომ ესე იგი მკითხველები და მაყურებლები არ არის აუცილებელი, მხოლოდ მონაწილეობისთვის შევიდნენ ლიჯიზე, შეუძლიათ შევიდნენ და გაეცნონ ამ ნაწარმოებებს, წაიკითხონ მონაწილე ნაწარმოებები. რა თქმა უნდა, ყველაზე აქტიური მკითხველებიც დაჯილდოვდებიან, სხვათა შორის არანაკლებ საინტერესო პრიზებით და უბრალოდ ძალიან ბევრ საინტერესო ავტორს აღმოაჩენენ, ძალიან ბევრ საინტერესო ნაწარმოებებს. მანამდე შეუძლიათ გაეცნონ ნაწარმოებებს და შემდეგ უკვე ჟიურის მიერ ამორჩეულ ნაწარმოებებს უკვე გაეცნობიან და ზოგადად წერო ძალიან ბევრ საინტერესო ავტორს პოულობს ხოლმე, აღმოჩენებს, აკეთებს. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რომ ახალი სახეები, ახალი სახელები აღმოაჩინოს წერო. ის თანდამყოფს მასვალბა ჩვენთან ხო ესე იგი. არა ვიცი, ყველასთან ალბათ, იმიტომ რომ მეც წეროს ამ წლების მანძილზე ვიდრე მის ორგანიზებას გადმოვიბარებდი, ასე ვთქვათ, როგორც მკითხველი ისე უყურებდი. და პრინციპში არის, მე მაგალითად მახსენება შარშანდელი წერო, სადაც აღმოაჩინე ზურა აბაშიძე, რომელსაც ესე ვიცნობდი პირადად. წარმოდგენა არ მქონდა რომ წერ და უბრალოდ დადიოდა ხოლმე რაღაც ლიტერატურულ შეხვედრებზე და უცბად წეროზე წავიკითხე მისი მოთხრობა საშკა, რომელმაც მართლა წარუშლილი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემს და ზურა ეხა წერს და მეურად უფრო აქტიურად და მე მგონი დანათელ არც გაუმარჯვია და არც პრიზი არ მიუღია, მაგრამ მაინც გახდა მწერალი, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, უამრავი ავტორი გამოაჩინა, მაგალითად მარიზეც შეგვიძლია ვილაპარაკოთ, ხა მარი დიდი ხანია წერს და ბევრი წიგნი აქვს დაწერილი თავისი ასაკისთვის, მაგრამ მარიც ლიალი ქოკელიც აღმოჩენა. ალბათ ლიალი ქოკელი არის შარშანდელი გამოჩენილი. პოეზიაში შემდეგ მოიგო საბა. კი, და ესეც ძალიან საინტერესო ტენდენცია, მერე ვინ როგორ აგრძელებს თავის სამწერლო კარიერას, ასე თან პოეტურს. და რა ვიცი, მე მგონი ყველა ლიტერატურული კონკურსის საბოლოო მიზანი ეგ არის. რომ აი ჩვენ შეგვიძლია მაყურებელს ტენდენციები გაჩვენოს და მე ვთქვათ რაღაც აღმოჩენებს გაგვაკეთებინოს თან უფრო სწორად. კი, ჩვენ შეგვიძლია მაყურებელს ვუთხრათ, მაგალითად 2006 წლიდან არსებობს ზოგადად წერო. თავიდან გაიცემოდა პოეზიაშიც და პროზაშიც, ბოლოს მაინც უფრო პროზას მივაწერეთ, შეგვიძლია ესე ვთქვათ. პოეზია, პოეზია დაიჩაქრა როგორც ყოველთვის. ბოლო პერიოდში აღარ არის, მეტად უფრო პოპულარული არის პროზა. პროზაში გამოიკვეთა აქტიურობა ამ ხრივ. 2006 წლიდან ვანო ჩხიკვაძე, ნათია ნაცვლიშვილი, ბაჩო კვირტია, დიანა ამფიმიადი, ირმა ტაველიძე, მარი ბექაური, ნათია როსტიაშვილი და ლია ლიქოკელი ესის ავტორებია, რომლებმაც დაიმსახურეს ეს ჯილდო და წელს უკვე კიდევ ერთი გამარჯვებული გამოვლინდება, ვინც დაიმსახურებს წეროს. მოდი მარის ვკითხოთ მაშინ. ჩვენთვის განსაკუთრებით საამაყოა ისე მარის გამარჯობა, იმიტომ რომ ტიფლისის ერთ-ერთი სცენარისტია, ესეც ვუთხრეთ მაყურებელს ქერჩის უკაცრავად. და კონკრეტულად ვისაუბროთ წეროზე, რა მნიშვნელობა აქვს შენთვის როგორც ავტორისთვის, როდესაც იმარჯვებ და მართლა არის, მე მგონია რომ რაღაცა ერთგვარი ტრამპლინი, ერთგვარი პირველი ბიძგი, სტიმული იმისთვის რომ შემდეგ განაგრძო და განაგრძო. იცი რა არის, ეხლა უკვე დიდად არ მოქმედებს რაღაცებში გამარჯვება, ვერ გამარჯვება, მაგრამ მაშინ როცა წერო მოვიგე, ვიყავი 20 წლის და იმდენად მოულოდნელი იყო ჩემთვის, რომ აი კადრებს მე თუ ნახავთ, იქ არის რომ უკვე მაცვია პალტო, იმდენად არველოდი რომ პირველ ადგილზე გავმაცხდები და ვაპირებდი. ვაპირებ წასვლას და უცებ მარი ბექაური და იქ ტირილები და შოკში ჩავარდი. ის ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ პატარა ვიყავი უფრო და აი ძალიან სტიმულის მომცემი იყო, თუმცა ისიც უნდა ვთქვა რომ ნუმერე რაც მოყვა ამ გამარჯვებას, ნუ როგორც ქვია ხოლმე, ეს ახასიათებს ზოგადად სხვა გამარჯვებულებსაც ჰქონდათ ანალოგიურად, თუნდაც ლიალი ქოკელს შარშა. თუმცა ესაც მამოტი, მაგრამ კი, არა, კონკურსები უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ მართლა აძლევს სტიმულს მწერალს და წერო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული კონკურსი არის ჩვენთან.
ჩემი ასრით. განაწარმოები იყო ისე საინტერესო რომ მომაც ეს არის ბავშობა როგორც სინამდვილეშია მოთხრობა ბულინგის თემაზე. რომ მომაც გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა და ზოგადად ესეთი გადაწყვეტილება შემდეგ იწვევს ხოლმე ბუნებრივია უთანხმოებასაც კი. იცი ახლა თქვენ ამ რაღაც პრესტიჟულობაზე საუბრობდით და მე ვიყავი ერთხელ ჟიურიში შარშან ამ კონკურსის და ძალიან ბევრი ცნობილი, უკვე ცნობილი მწერალი ვიცანი. ჩემი საყვარელი თანამედროვე მწერლები. მართალია სხვებმა გაიმარჯვეს, მაგრამ თუ პრესტიჟულობაზე ვისაუბრებთ, ანუ პრესტიჟულია, იმიტომ რომ აი ესეთი მწერლებიც კი, რომელსაც თქვათ, ზედმეტი პოპულარობა არასდროს არ არის, მაგრამ უკვე პოპულარულები არიან ისინიც იღებენ ამ კონკურსში მონაწილეობა. არა მხოლოდ ეს ავტორები, რომლებიც ახლა იწყებენ, თქვათ, რაღაც სამწერლო ასპარესზე. ეს გამოვლენის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს კიდევ ერთი მაჩვენებელია იმისა, რომ პრესტიჟულია, იმიტომ რომ უკვე ძალიან ცნობილი მწერლებიც იღებენ მონაწილეობას ამ კონკურსში ყოველთვის. მაშო, მაყურებელს ბუნებრივი აინტერესებთან ამომწურავი ინფორმაცია, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ახლა ძალიან ბევრი დაინტერესებული ადამიანია, ხომ? ისეთი ზუსტი ინფორმაცია რომ მივაწოდოთ, როგორ უნდა მოიქცნენ, როგორ უნდა დარეგისტრირდნენ, იმიტომ რომ არსებობს რაღაც კრიტერიუმები, რაც უნდა დააკმაყოფილონ ბუნებრივია, ხო, მონაწილეება. ამ ხრივ წერო ალბათ ყველაზე ლიბერალური კონკურსია, იმიტომ რომ შედარებით მარტივია სხვა კონკურსებთან შედარებით განაცხადის გაკეთება, ასე ვთქვათ, ეს არის ლიტჩის გვერდზე, სადაც არის ძალიან თვალსაჩინოდ წეროს ბანერი, ამ გვერდზე უნდა გადავიდნენ და ძალიან მარტივი პროცედურა, სახელი გვარი უნდა მიუთითონ აუცილებლად საკუთარი, რომელიც ჟიურისთვის სხვა შორის დაფარულია ვიდრე გადაწყვეტილებებს მიიღებს. ასევე ძალიან მოკლედ თირთად გვაქვს ერთ წინადადებიანი ანოტაციები, რაც საკმარისია და ტექსტი, რომელიც იქნება 5-10 გვერდის მოცულობის. მეტი არაფერი არ არის, საჭირო ეს ტექსტი არ უნდა იყოს მანამდე დაბეჭდილი როგორც ისე. არ უნდა იყოს არსად გამოქვეყნებული, იმიტომ რომ ხო რა თქმა უნდა ზუსტად მაგიტომ ეგ არის, რომ თქვა შეიძლება რომ რაღაც აღმოჩენები გააკეთოს. ერთადერთი შეზღუდვა რაც არის პრინციპში ეს არის, მეტი აბსოლუტურად. კი და ეს უნდა იყოს დამოუკიდებელი ნაწარმოები. და აგვიანო გაგზავნა მეტი არ არის. და ასევე არ უნდა იყოს რომანიდან ნაწყვეტი ან ერთი თავი ან ორი თავი, იმიტომ რომ ესეთი შემთხვევა უკვე გქონდა. შემილია ესეთი სამზარეულოდან პატარა ამბავიც გითხრათ, რომ უკვე გუშინ შემომოწმე ბოლოს და 73 ნაწერია შემოსული 5 დღეში, რაც ძალიან სასიამოვნოა ჩვენთვის და ჟიურისთვის ალბათ გაართულებს ამოცანას. მეტი არაფერი, აი გქონდა რომანიდან ნაწყვეტი ამბავი და ლაპარაკი და ნაწარმოები წავიკითხე შარშან კინა ამ ჟიურის წევრებს მეტერო დაგვიძლია ღიათვის საუბროთ თუ ამ შემთხვევაში ჟიურის წევრები გამოვლინდებიან 19 ნოემბერს, როდესაც ჩვენ გამოვაქვეყნებთ მოკლესიას, სავარაუდოდ 15 ნაწარმოების. მანამდე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის 7 კაციანი ჟიური, რომელშიც არიან წერლები, რედაქტორები, ლიტერატორები, მაგრამ მეტი ვერაფერი, იმიტომ რომ კონფიდენციალურია ჟიური. ხო, ну, კარგი. ესე ჯიპისზე მე შეკითხვას აღარ დავშვათ. საინტერესოა GPC რა ფორმით უდგას გვერდში წეროს და რა ფორმით მონაწილეობს აი ამ ძალიან კარგ და პრესტიჟულ კონკურსში. GPC არ ამარტო გვერდში უდგას, უბრალოდ GPC-ის და ლიჯის ორგანიზებით დაიწყო ეს. ანუ ერთობლივი პროექტი. არ ამარტო წელს. ხო, ანუ რაღაცას ვქოთ ორგანიზატორი არის და იდეის ერთ-ერთი ავტორიც ასე რომ ვთქვათ რა. გამომდინარე იქიდან, რომ კომპანია GPC ყოველთვის ასე ვქოთ გამოდიოდა სააფთიაქო რაღაცა ჩარჩოებიდან და გაგებიდან, რომ მარტო რაღაცა წამალი და აფთიაქი, არამედ უფრო რაღაც ახლოს რომ მიხვიდე სხვა კუთხით და ანახო გვერდში და უდგე მომხარებელს გადაჩამთლობის ასე რომ იგნებსაც როგორც წამალს ესე უყურებთ ეს იყიდება ეს არის სულისთვის არის იგნები წამალი და მიყო პერიოდი როდესაც იყიდებოდა სახელმწიფოანელოებიც ეხლა უბრალოდ შეიცვალა პოლიტიკა და აღარ არის 2006 წელს დაიწყო ეს პროექტი ყოველწლიურად ტარდებოდა გარკვეული წლები იყო პატარა ჩავარდნა მხოლოდ და მხოლოდ GPC სხვა რაღაც ხოლმე საკუთარი რჩეული ყოველ კონკურსზე თუ ამხრივ აწელსაც იქნება კი, ანუ გარკვეულწილად GPC-ც თავის რჩეულს პატარა პრიზს ხო ყოველთვის უწესებს ხოლმე კი და ასახელებს. პრიზებზეც რომ თქვა, საკმაოდ სოლიდური პრიზები არის. ხო, გარდა იმისა, რომ გაგული არ კი, სამი პრიზი გაიცემა, ძირითადად ეს არის პირველი ადგილი და წერო, მეორე ადგილი, მესამე ადგილი 4000, 2000 და 10000 ლარები შესაბამისად და ასევე იმის გამო, რომ საბოლოო გადაწყვეტილებას 15 საუკეთესო ნაწარმოებიდან ამ სამეულს ავლენს მკითხველი, რაღაცნაირად ჟიურის აზრით რომ დაფიქსირდეს, ჩვენ ვაწესებთ ჟიურის სპეციალურ პრიზს, რომელიც ჯერ საბოლოოდ არ ჩამოყალიბებულა რა იქნება, იმიტომ რომ ჟიური ამაზე ფიქრობს, თუმცა ერთ ავტორს აუცილებლად გამოარჩევს ჟიურიც. რაც შეეხება მკითხველებს, მკითხველებს ყოველთვის აჯილდოვებს ხოლმე ლიტჯი რამდენიმე გამორჩეულ მკითხველს.
ეს პრინციპში არის რაღაც პლატფორმა მკითხველისთვისაც მე ესე ვუყურებ ხა მე რომ მკითხველი ვიყავი ესე ვუყურებდი და ეხაც არ შემცვლი აზრი იმიტომ რომ შენ შეიძლება რომ გამოარჩიო ერთხელ მისცე მართალი ერთ ნაწარმოებს ხო მაგრამ ეს აზრი შეიცვალო შეადარო თქვა სხვა ტექსტებს არ ვიცი ალბათ ყველა სამ ეს რაღაც ჩაკეტილიც რა მკითხველის ჭირდება აუცილებლად მწერალს ეს ის იყო და ეს თავი რაღაცა ამოცანა პროექტის რომ მაქსიმალურად ხელი შეეწყო არა თვითონ ავტორებისთვის რომ მეტად წერონ და ჩაერთონ და თავისთავად წარმოჩინონ, არამედ შენ როგორც მკითხველს და როგორც საზოგადოდ ზოგადად ადამიანს რეალურად მეტად აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესებში და გააქტიურდე როგორც მკითხველი და მეტად გაეცნო ყველა იმ სიახლეს, ყველა იმ ნაწარმოებს, რაც ყოველდღიურად გამოდგა. მკითხველისთვისაც ხომ მნიშვნელოვანია რომ იცოდეს რომ მისი აზრი შეიძლება ვიღაცამ გაითვალისწინოს. აი ამაზე მინდოდა მეკითხა ქალბატონ ანკეტი თქვენთვის. ზოგადად ლიტერატურული პროცესისთვის, როგორც ასეთისთვის, მასში მკითხველის ჩართვისთვის, მწერლების გააქტიურებისთვის, რამდენად მნიშვნელოვანია ესეთი კონკურსი? ძალიან მნიშვნელოვანი, კი არა, ვფიქრობ, რომ გადამწყვეტია და ზუსტად მკითხველის და მწერლის ურთიერთობის გამო გაჩნდა ის პროექტიც, რომელსაც საცხალი წიგნები ქვია. და აი ეს 4 კონკურსი ლიტერატურული, რომელსაც კულტურის სამინისტრო მხარში უდგას. ეს არის წერო, ეს არის გუშინდელი გოდერძი ჩოხელის პრემიის დაფუძნების ამბავი. პრემია, რომელიც დაარსა კულტურის სამინისტრომ მწერლის სახლთან ერთად და ეს კონკურსიც უკვე გამოცხადებულია და რეზოინანიშვილის ლიტერატურული პრემია. 4 ლიტერატურული პრემია უკვე არსებობს. კიდევ ხა ყველა მიცით, რომ ცოტა უჭირს საბავშვო ლიტერატურას, ამიტომ ჩვენ პირველ ეტაპზე რაც გავაკეთეთ აი იმ კონკურსში, რომელიც უკვე გამოცხადებულია წერალთა სახლთან ერთად, იქ შევიტანეთ როგორც ნომინაცია. მაგრამ ფიქრი იმაზე, რომ ცალკე საბავშვო პრემიაც გავაკეთოთ, უკვე დაწቀბულია, ხა ვერ გეტყვით რომ აუცილებლად იქნება წლის ბოლომდე, მაგრამ უკვე ვფიქრობთ რომ ამაზეც აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ. ხო და არ მინდა გამომრჩეს თუმანიშვილის ფონდს აქვს ესეთი პრემია ქართული დრამატურგიაში და იმასაც ხარში უდგას კულტურის სამინისტრო. ასე რომ ყველანაირად ვთილობთ რომ ყველა ჟანრს და ლიტერატურულ პროცესებს დავაყენოთ. რა თქმა უნდა. პრემიები არსებობს ახლა ველოდებით გამარჯვებულებს, ღირსე გამარჯვებულებს. წეროზე ნადირობის სეზონი პრინციპში გაიხსნა, ასე რომ ვინც მზად ხართ იმისთვის, რომ რამე საინტერესო გაიცნოთ. ხო, ჩვენ არაჩვეულებრივი სლოგანი აქვს. კი, თუ გინდა წერო, თუნდა წერო. მარტივი და გასაგები. და თუ გინდათ კარგი ნაწარმოებები, უნდა იკითხოთ და შესაბამისად შეხვიდეთ ლიჯიზე და მოიძიოთ ეს კარგი ნაწარმოებები და შეაფასოთ. დიდი მადლობა უთხრათ სტუმრებს, სტუდიაში მოწვევებისთვის, წარმატებებს გისურვებთ ბუნებრივი ოჯახის ხალხს მივადევნებთ, როგორ განვითარდება წეროს. მაგრამ წელს აპირებ ისე მონაწილეობის მეთოდებს. ასე დასრულდა დღევანდელი დღე, ერთმანეთს შეხვდებით რა თქმა უნდა ხვალ 12-ის ნახევარზე ყველა პირდაპირ ეთერში დავიწყებთ მუშაობას და 2 საათამდე თქვენთან და თქვენები ნახვამდის. დროების.